გამარჯობა, თქვენ უყურებთ ვიდეო გაკვეთილს, როგორც ხედავთ, გვაქვს PDF ფაილი, რომელშიც არის მოცემული ცხრილი და აი ეს ცხრილი გვინდა რომ შევიტანოთ Excel-ში და არ ვაკეთოთ სათითაოდ კოპირება მაგ მონაცემების. ამისათვის შევდივართ Excel-ში, data menu-ზე გადავდივართ, ვირჩევთ ბრძანებას get data from file-ი, შემდეგ ვირჩევთ from PDF-ი და აი ამ შემთხვევაში უკვე ვუთითებთ კონკრეტულად იმ ფაილს, რომლის შემოტანაც გვინდა. ეს გახლავთ ჩემ შემთხვევაში desktop-ზე, ქვია PDF-ი. გავხსნით და ავირჩევთ პირველივე ცხრილს, რომელიც გვინდა რომ ჩავტვირთოთ. დავაწვევით loads და დავინახავთ, რომ აი Excel-ში პირდაპირ ჩაგვეტვირთა ის ცხრილი თან table-ის სახით. მადლობა ყურადღებისათვის, არ დაგავიწყდეთ, მოიწონეთ ჩვენი ვიდეო გაკვეთილები. დროებით.